Kutaisi konferencija sahelzodebit sakartvelos khalakebi kveqnis ganvitarebis mamozravebleb gaimarta. Shekhvedraze Kutaisis ganvitarebis strategia Kutaisi 2020 tsaradgines, romelzats khalakis svadesva sektoris tsarmomadgenlebi ramdenime tvis ganmalobashi mushaobden. Khosve gaimarta diskussia ganikhiles khalakebis roli eronul da regionul ganvitarebashi, aseve munitsipalitetebs shoris tanamshromloba da ertobliwi produktebi. Konferencijas dasasrus kheli tvitmartvel khalakebs shoris memorandums moetsera, romelits ekonomikur sakitkhebshi tanamshromlobas itvalisinebs. Konferenciaში მონაწილეობას იღებს თითქმის ყველა დონორი ორგანიზაცია, რომელიც ყველა დონორი ორგანიზაციები, რომლებიც საქართველოსში არიან წარმოდგენილები და სხვადასხვა ქალაქის მერები და თვითმმართველობის წარმომადგენლები. ძირითადი თემა ეს არის, რომ თქვენ იცით, რომ ქალაქ ქუთაისის სტრატეგიული განვითარების გეგმა, რომელიც წელიწადზე მეტია მიმდინარეობს, ინტენსიური მუშაობა უკვე დასრულების ფაზაშია და მისი პრეზენტაცია ხდება. ეს ამასაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია დონორებს გავაცნოთ ქალაქის ძირითადი მიმართულებები და შემდეგ რა თქმა უნდა მათგან მოვისმინოთ თუ რა მიმართულებით არის შესაძლებელი ისინი ჩაერთონ ქალაქის განვითარების ამა თუ იმ პრიორიტეტში. ყველაზე მნიშვნელოვანი კონფერენცია იმდანაც რამდენადაც აქ ამ მთელი ამ პროექტის მომზადება ხდებოდა ერთი წლის განმავლობაში, სადაც ჩვენს მონაწილეობით გუბერნიაც, ადგილობრივი მუნიციპალიტეტიც, არასამთავრობო ორგანიზაციები და ყველა თითქმის. და ჩვენთვის ის არის მთავარი, რომ ქუთაისის როლი წარმოიწევს დასავლეთ საქართველოს შემთხვევაში. ქუთაისი გახდება ერთ-ერთი მთავარი ქალაქი დასავლეთ საქართველოში თავისი მრავალი კრიტერიუმების მიხედვით და რა თქმა უნდა ეს კონფერენცია დღევანდელი ჩვენ შეხვედრა და ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. ქუთაისში შემუშავებული იქნა ქუთაისის განვითარების სტრატეგია და ხდება ამის პრეზენტირება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქუთაისმა, როგორც მნიშვნელოვანმა თვითმმართველმა ქალაქმა, შემუშავა თავისი სტრატეგია, რომელიც შემდგომ უნდა აისახოს ყოველწლიურად საშუალოვადიან დაგეგმარებაში, საბიუჯეტო პროგრამებში. გარდა ამისა, საქართველოში არსებობს 12 თვითმმართველი ქალაქი და ისინი აფორმებენ მემორანდუმს ურთიერთთანამშრომლობის შესახებ, რადგან თვითმმართველი ქალაქები ერთ-ერთი ყველაზე განსაზღვრული და წამყვანი და ფლაგმანი უნდა იყოს ალბათ მუნიციპალური განვითარების. გაფორმებული იქნა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი თვითმმართველ ქალაქებს შორის, რომელშიც განსაზღვრული იქნა კონკრეტული მიმართულებები, სადაც ერთობლივი მიმართულებით მუშაობა მოხდება თვითმმართველი ქალაქების მიერ.